12 საათია და GDS-ის ეთერით მაკა ქეთი და ალექსი მოგესალმებით გადაცემით მიქსერი. მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ ისეთ პროფესიებზე, რომლებიც ალბათ ყველაზე პოპულარულია ხოლმე ბავშვებს შორის, რომლებსაც იწვრთნენ ბავშვები, იმიტომ რომ რაღაცა გმირობასთან ასოცირდება ალბათ ყველასთვის. თან მიმზიდველია. თუმცა თუ საბჭოთა ბავშვი კოსმონავტობაზე ოცნებობ და ალბათ დღეს ოცნებობენ, არ ვიცი, მეხანძრეობაზე პატრულირო გახდნენ და თუნდაც აი თანამედროვე საქართველოსი რაზე ოცნებობენ. თანამედროვე ქართული ბავშვები ალბათ ძალიან ბევრ რამეზე იმეტყველებს ეს გამოკვლევა რომ ჩატარდეს. არ ვიცი ჩატარებულია თუ არა, თუ ჩატარებულია ალბათ შემდეგ გადაცემას ამას მიუძღვნით. მაგრამ დღეს ვისაუბრებთ სწორედ იმ პროფესიებზე, რომელზეც ჩვენი აზრით ოცნებობდნენ, ოცნებობენ ბავშვების დიდი ნაწილი. და გარდა იმისა, რომ ბავშვები ოცნებობენ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიები ალბათ ყველასთვის, იმიტომ რომ მათ გარეშე უბრალოდ მათი არსებობით არის ყველა ადამიანი თავს გრძნობს უფრო დაცულად. ესე მართალია, გითხრა მართლა საინტერესო პროფესიები არის და განსაკუთრებით ჩვენი პროფესიის ადამიანისთვის, იმიტომ რომ პერსონაჟად, როდესაც ესეთ ადამიანს იყენებ, ალბათ სუ დრამატულ სიტუაციაში არის და ჩვენი პროფესიისთვის. ჩემი პროფესიისთვის ამით. გონი უფრო თქვათ რომ მაგ არის კინო დრამატურგი და ძირითადად ალბათ 80% სერიალებისა არის სწორედ ამ პროფესიის ადამიანებს. და ჰოლივუდური ფილმების. დიახ, ჰოლივუდური ფილმები. და ჰოლივუდს უყვარს საგმირო ეპოსი. ამიტომ ხშირად მეხანძრეები და პოლიციელები არიან თავარი გმირები. თუმცა გარდაგმირობისა და იმისა, რომ ეს პროფესიები ძალიან დიდ საფრთხეს ატარებს თავის თავში იმ ადამიანებისთვის, ვინც ეკუთვნიან პროფესიებს, არის ასევე ძალიან დიდი პასუხისმგებლობის გრძნობა. რის გარეშეც ალბათ მივიღებთ ისეთ პოლიციელებს, რომელსაც ალბათ შინო თამაშობ. ჩვენ ალბათ ყველას გვახსოვს, ჩვენს ბავშვობაში გადიოდა რომელიღაც რუსულ არხზე, ესეთი სერიალივით იყო 911 ერქვა. და მასშტაბურად და ესეთ სამაშველო სამსახურზე იყო იქ ლაპარაკი და გვიყვებოდნენ ათასნაირ ისტორიებს და ნუ მსგავსი ანალოგი ჩვენთან მაშინ არ არსებობდა. ბატონო, მოდი ვნახოთ ახლა 112-ზე თუ შეიძლება გაკეთდეს სერიალი. იმიტომ რომ არის დღეს უკვე ჩვენთან სატელეფონო ტელეფონით შეგიძლია დარეკვა 112-ზე და სახანძრო, საპატრულო და სამედიცინო მომსახურება ყველაფერი ერთად. მოდი გითხოთ ნინუცა ჩვენი კორესპონდენტია, როგორ დავრეკოთ და რა დროს დავრეკოთ ამ 112-ს? და რას გთავაზობთ 112-ს? რას გთავაზობთ? ახლავე გაგცემთ პასუხს. თუ თქვენ შემთხვევით დანაშაულის თვითმხილველი გახდით, თქვენ თვალწინ უცებ ხანძარი გაჩნდა ან ჯანმრთელობის პრობლემა შეგექმნათ, როცა წამები გადამწყვეტია, თქვენ რეკავთ 112-ში და 112 მუდამ თქვენ სამსახურშია. ერთი-ერთი არის გისმენთ. სასწრაფო დახმარების გამოძახება მსურს. თბილისში ბრძანდებით, მისამართი მითხარით. მარჯვენა სანაპიროზე იუსტიციის სახლთან. რა ეწუხებს პაციენტს? გული აქვს ცუდად. სათხდება შემთხვევა მისამართი. ფემკა მეოთხე მიკრო, მეორე კვარტალი. დაშავებულები არიან? ერთ-ერთი მომელი გადმოყავთ ავტომანქანიდან. თქვენი სახელი და გვარი? ნინო აბესაძე, იჩქარეთ. თქვენი შეტყობინება მიღებულია, ბრიგადა წამოსულია. სისტემა სამართლის მითხარით. ერთ-ერთი არის სამაშველო სამსახური საჭიროა გავატონო. დაელოდეთ სასწრაფო ფრიგადა. დღეს დაახლოებით რამდენი შეტყობინება შემოდის? მთელი საქართველოს მასშტაბით დღეღამის განმავლობაში შემოდის 30000-მდე ზარი. აქედან ყველაზე ჭარბი რაოდენობით რომელია? რა თქმა უნდა ჭარბობს სასწრაფოს კუთხით გამოძახებები, უმრავლესობა არის სასწრაფოს კუთხით. და როგორ ხდება გადანაწილება, ანუ სად უფრო მალე მივიდეს ბრიგადა? იცით როგორ, ანუ შემოდის ზარი, ოპერატორის საქმის მიღებისთანავე ავსებს სარეგისტრაციო ფორმას და დისპეჩერი პარალელურად ხედავს ამ ყველაფერს, უშვებს შესაბამის ბრიგადას პრიორიტეტულობის მიხედვით, რომელი ანუ რა მისამართიც უფრო პრიორიტეტულია, გაჩნია რა აწუხებს პაციენტს ამის მიხედვით. დაახლოებით ბრიგადა რამდენ ხანს შემიდის? ვაი, უახლესი ბრიგადა გადის მისამართზე გამოძახებიდან რამდენიმე წუთში არის ადგილზე. ყველაზე მნიშვნელოვანია მივიღოთ სწორი მისამართი, რაც შეიძლება მოკლე დროში. ამისათვის ინიციატორმა უნდა გაანალიზოს, რომ ჩვენ მათთვის ვმუშაოთ, მათ ვეხმარებით და რაც შეიძლება მშვიდად მოგვაწოდონ სწორი გამართული მისამართი, რომ მოყვეს სწრაფი რეაგირება. ქალაქში შუქნიშნებთან არის სულ 360 კამერა. ამ ეკრანზე ყველა ქუჩა ჩანს,
არა ყველა ქუჩა არ ჩანს რომ აგიხსნათ ეს არის 112 დამონტაჟებული ვიდეო კედელი რომლის საშუალებითაც ხორციელდება საგზაო უსაფრთხოების მართვა ხოლმე დედაქალაქში გზაჯვარედინებზე არსებული შუქნიშნების მონიტორინგის გზით 24 საათის განმავლობაში პირდაპირ მართვის რეჟიმში მიმდინარეობს კონტროლი ავტომობილების გადაადგილებაზე რომელიც ხელს უწყობს საცობების პრევენციას ავტომობილების ნაკადის გამავლობის გაზრდას და თუ შემჩნეული იქნება რაიმე სახის ინციდენტი ან ავტოსაგზაო შემთხვევა ოპერატიულ რეაგირებას და მცხოვრებს ჯარიმა ამ ეგ რა საჯარიმო ქუთრების ანუ ელექტრონულად გადაგზავნა ხდება ჩვენიდან დიახ ეს call center-ში დაახლოებით რამდენი ადამიანი მუშაობს? ამჟამად ჩვენთან მუშაობს 196 ოპერატორი, დისპეჩერები და ოპერატორები სხედან ანუ ერთ სივრცეში, ეს არის ინტეგრირებული სისტემა. არის 4 ცვლა, 24 საათის რეჟიმში მუშაობენ, თითო ცვლაში არის 59 ადამიანი. მე თითქმის ყველაფერი გაჩვენეთ, რაც 112 შენობაში ხდება. ახლა კი ჯობს თემა ჩემზე ბევრად უფრო კომპეტენტურმა ადამიანმა. 112-ის დირექტორმა გიორგი ბიჭაშვილმა გააგრძელოს. და ბატონი გიორგი ბიჭაშვილი ჩვენთან არის. მინუცემ უკვე წარგადგინათ, დაგვასწრო წარდგენა. მოკლედ 112-ის დეპარტამენტის დირექტორი გიორგი ბიჭაშვილი გავიმეორეთ. თანამდებობის ადამიანი ყავს. და მინდა დავიწყო იმით, რომ 112 გახდა ევროპის საგანგებო ნომრის ასოციაციის ოფიციალური წევრი. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია, როგორც ვიცით და ძალიან ბევრი ქვეყნის ასეთ საგანგებო სამსახური არის მასში გაწევრიანებული. მოდით რას ნიშნავს ეს ფაქტი ვთქვათ, იმიტომ რომ როგორც მე მახსოვს, ადრე იყო ძალიან ბევრი ნომერი, რომელზეც უნდა დაგვერეკა. ახლა ვრეკავთ 112-ზე და სწორედ თქვენ ახდენთ გადანაწილებას თუ რა ჭირდება ადამიანს იმის მიხედვით. კეთილ, პირველ რიგში მივესალმე მაყურებელს. რა შეეხება 112 გახდა ევროპის საგანგებო ნომრის ასოციაციის წევრი და ეს არის როდესაც მაღალი სტანდარტის პრინციპი უნდა იქნას შემოტანილი. თვითონ ევროპაში უკვე მოქმედებს 112 1990 წლიდან დაიწყო ჩაეყარა საფუძველი, იქიდან ამოქმედა ისინი უკვე ძალიან ასე რომ ვთქვა წინარიან ჩვენ ამ კუთხით დიდი ნაბიჯები გადაიდგა საქართველოში, სულ დაახლოებით 2 წლამდე რაც მუშაობს ეს სამსახური და აი ეს გულისხმობს იმას, რომ ზუსტად ის სტანდარტები რაც ევროპაში დამკვიდრებული იქნას შემოტანილი საქართველოში და აი ამ სტანდარტებით იქნეს მუშაობა 112-ის მხრიდან განხორციელდეს. და ეს სტანდარტები რა იყო ისე? ეს სტანდარტები არის ზუსტად როგორ უნდა იყოს რა სპეციფიკით უნდა მოხდეს ზუსტად საქმის შექმნა, როგორ უნდა იქნას პირველში პასუხი, როგორ უნდა გასცეს მოქალაქეს, შემდეგ როგორ უნდა გაიგზავნოს ბრიგადა, როგორ უნდა იქნას მართვა უფრო დისპეჩერიზაცია როგორ უნდა მოხდეს, ძირითადად აი ამაზე არის საუბარი. და ტრეინინგები რამდენი ხნის განმავლობაში უნდა გაიარონ თქვა იმ ადამიანებმა რომლებიც თანამშრომლები გახდებიან. თქვა მე მომინდა რომ დავისხოთ ხოლმე თან ვაკანსიები გააქვთ. ვაკანსიები ამბობთ. არ გვაქვს სიმართლე რომ გითხრათ, თუმცა ჩვენ მუდმივად ვახდენთ მომზადებას, ძირითადად ტრეინინგი 1-დან 2 თვემდე მოიცავს და ვახდენთ რომ რეზერვის და ჯგუფი იქნას მუდმივად შექმნილი, რათა ეს ბრიგადის ჯგუფებზე გაქვთ ხოლმე. არა, უშუალოდ მე მაქ აქ საუბარი ოპერატორ დისპეჩერებზე. ბოლო ვაკანსია ნინოცამშიავს მგონი. აჰ, აბსოლუტურად. გამიშიოდა ეს პასუხი და ოპერატორ დისპეჩერებზე აქ საუბარი, რომლებიც გადამზადები მუდმივად იქნებიან მომზადებული და საჭიროების შემთხვევაში იქნება გამოყენებული ესეთი ადამიანი იქნება ჩასმული შტატში. ის ეს ოპერატორ დისპეჩერის თა ესე რა ქვია, ვარ ვიცი, სამსახურის ძალიან საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ ვქოთ რამოდენიმე ზარი შემოდის, ხო, ძალიან ცეც სასწრაფო და მან უნდა შეძლოს რომ გადაარჩეს რომელი უფრო მნიშვნელოვანია. არა, აქ მასე არ არის რომელი უფრო მნიშვნელოვანია, ყველა ზარს უნდა უპასუხოს აბსოლუტურად, ყველა ზარს უნდა. მაგრამ ბრიგადა უნდა გაუშვას და იმ ზარზე რომელზეც ზუსტად რეაგირება უნდა მოახდინოს რეალური რაც ხდება, ამაზე აუცილებლად უნდა გადასცეს შესაბამის დისპეჩერებს, რომ მათ რეაგირება მისცეს. ხომ იმ მომსახურებებსაც უბრალოდ რომ რომელი და დათურთო მოდი ზუსტად ოპერატორზე რომ პირველი ინფორმაციას იცით. ისე რეაქცია უნდა ქონდეს. ზუსტად 2 წუთამდე ჭირდება რომ საქმე შეავსოს და გადასცეს უკვე შესაძლებლობა. ხო, ფსიქოლოგიურადაც ცოტა მომზადებული უნდა იყოს, იმიტომ რომ აღელვებული ადამიანი როდესაც რეკავს შეიძლება სრულიად გაუგებარი ჩამოუყალიბებლად მიაწოდოს ინფორმაცია, რომელსაც ვერაფერში ვერ გამოიყენებს. რა თქმა უნდა, უნდა დააწყნაროს ადამიანი და ზუსტი ინფორმაცია გაიგოს. ხშირ შემთხვევაში ხდება რომ ძალიან ნერვიულობს მოქალაქეს, რა რეკავს, რა თქმა უნდა, მას რაღაც ესეთი შემთხვევა აქვს. ამიტომ ჩვენ ოპერატორებს უხდება დათყარება ზუსტი ინფორმაციის გაგი, იმიტომ რომ ამას აქვს მნიშვნელობა, რამდენად სწრაფად მივა ბრიგადა თუ ინფორმაცია არ იქნა ზუსტი შესაბამისად
მოხდება დახონება და ეს არ უნდა მოხდეს და ამაზე ზრუნა ზუსტად ოპერატორი. რაც შეეხება არა ანუ ესეთ ყალბზარებს ასე რომ ვთქვათ სრუგანგას რომელიც ხშირიც ხშირია ხშირია თუმცა ჩვენ გადავხედეთ სტატისტიკას როგორც ევროპაში ისე ამერიკაში და ყველა ქვეყანაში არის თითქმის ესეთი პრობლემა ყველგან დგას ჩვენ ამისთვის გავაკეთეთ საკანონმდებლო მომზადდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ და გარკვეულწილად გამკაცრდა ის ესეთი ცრუზარებთან დაკავშირებული შემთხვევები რომ იქნეს აღკვეთილი ამისთვის მომზადდა ეს ყველაფერი კეთილი კიდევ ერთი სიახლე რაც 112-ში მოხდა, ეს არის გაზის გაჟონვის და ხანძრის სწრაფი ლიკვიდაციისთვის დეტექტორების დამონტაჟება, რომელსაც თქვენს თავაზობთ როგორც კერძო პირებს, ასევე ორგანიზაციებს, კეთილი, აქ საუბარი არის ჩვენ 112-მა დანერგა სახანძრო უსაფრთხოების სისტემა, ეს არის სერვისი, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ადამიანებს დააყენონ დეტექტორები როგორც გაზის, ასევე სახანძრო საწინააღმდეგო დეტექტორები ჩაერთონ ჩვენ სერვისში და სწრაფად მიიღონ დახმარება. უშუალოდ რო უფრო კონკრეტიკაზე გადავიდე, ეს გულისხმობს ავტომატურ რეჟიმში საწყის ეტაპზე, როდესაც წარმოიქმნება, ასე რომ ვთქვათ, ხანძრის კერა ან გაზის გაჟონვა, როდესაც ხდება საწყის ეტაპზევე ხდება დეტექტორი ამას აღიქვამს და გადმოსცემს სიგნალს. აი ამ შემთხვევაში უკვე სწრაფად ხდება ბრიგადის გაგზავნა. იმ შემთხვევაში, როდესაც მოქალაქე, ანუ ხდება ესეთი შემთხვევა და დეტექტორი არ უყენია სიტყვაზე, ასეთ მოქალაქე უკვე გებულობს ძალიან გვიან, როდესაც უკვე აი შველა არის ძალიან დაგვიანებული პრინციპში, იმიტომ რომ სწრაფად ვეღარ ხდება, ესე რომ ვთქვათ, შემდეგ სანამ ბრიგადა მივა უკვე ფაქტურად დაგვიანებული, ანუ საწყის ეტაპზევე უნდა მოხდეს ინფორმაციის გაგება და აი ამას აქვს აქ მნიშვნელობა და აქედან გამომდინარე ოპერატიულობა გაიზარდა და შესაბამისად მოქალაქეებს შეგვიძლია სწრაფად დავეხმაროთ. ეს შემთხვევები ზამთარში მატულობს გაზთან დაკავშირებით უფრო მეტად და ჩვენ აი ამ პრინციპით განვახორციელეთ ის, რომ უფრო ოპერატიულობა, უფრო მეტი დახმარება მიეცეს მოქალაქეებს და აი ამიტომ ხდება ამ ყველაფრის განხორციელება. თუ ახერხებთ მონიტორინგს პერიოდულად, რომ შეიძლება თქვა რამდენად კვაყოფილები არიან მოქალაქეები, რამდენად მობილურად მიდის ის ჯგუფები, ვისაც თქვენ უკავშირდებით, ან სხვა თუ ატარებთ თქვენ თუ მიგიწვდებათ თქვენ მკვლევაზე ხელი. თქვენ სახანძრო ბრიგადებს გულს ხო? ნებისმიერ 12-ის ყველა მომსახურებას გულს. ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს მონიტორინგი, 24 საათიანი მონიტორინგი გვაქვს, რომელიც აკვირდება აი ამ პროცესს და რა თქმა უნდა საჭიროების შემთხვევაში ხდება ჩარევა და განხორციელება იმ ზომების, რაც არის აუცილებლად ამ კუთხის მისაღები. არა, გულისხმობ ფას 12-ის პოპულარობას, იმიტომ რომ Facebook-ზე რო ვნახე დაახლოებით 4000 ლაიქი. ხო, ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ პერიოდულად აი ამ პიარ აქციებს ვახორციელებთ, რომელიც გულისხმობს ზუსტად ცნობადობის ამაღლებას და აი ამ კუთხით თუ რამდენად სწორად ხორციელდება ხარისხი იქნება შენარჩუნებული, აი მომსახურების ხარისხი ზუსტად, ამაზე რა თქმა უნდა ვახორციელებთ. აი თქვენ კიდე გვაქვთ ეს 112 kits, რასაც ქვია, ხო, ბავშვებისთვის საბავშვო სერვისი, ალბათ, ნუ, რატომ იმიტომ გააკეთეთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებს თავი ანტენაზე ესაუბრო იმის შესახებ, რასაც ქვენ აკეთებთ. და საერთოდ ამ საიტმა ბევრი ადამიანი გადაარჩინა, ჩვენ ქონდა ესეთ შემთხვევა, როდესაც ბავშვი იყო, რომელიც შემოდიოდა ამ საიტს ათვალიერებდა, იცოდა უკვე როგორ მიემართა 112-ისთვის. და როდესაც დედა გახდა ცუდად და ეს გაზით იყო ანალოგიური შემთხვევა იყო, სწრაფად მან დარეკა მისა მიმართულება, როგორ უნდა მოსულიყო ბრიგადა, ყველა მისა მარტი ზუსტად ჩააწერინა, ანუ ეს უკვე ბავშვმა იცოდა რა უნდა გაეკეთებინა ამ შემთხვევაში. ხო, ეს ზოგადად საიტის გარდა თუ არსებობს რაღაცა გზა, რომელიც ბავშვებთან იგივე სკოლებში, იმიტომ რომ არის ევროპაში და ამერიკაში ძალიან დანერგილია ეს სისტემა, როდესაც რაღაცა პერიოდულობით სკოლებში დადიან და თვალსაჩინოებისთვის ბავშვებს კარგად უხსნიან თუ რა არის ზოგადად ეს, ნუ იმ შემთხვევაში 911, ჩვენ შემთხვევაში არის 112. ანალოგიური პროექტი ჩვენს განვახორციელეთ, ეხლა მიმდინარეობს ეს პროექტი სკოლებში, იყო ჩვენი ოპერატორები, ხანძვანენ პირები მივიდნენ, რომ წაუხსნეს თუ როგორ უნდა დარეკონ, როგორ უნდა განახორციელონ სკოლებში ჩატარდა, უნივერსიტეტებში იყო ლექციები წაიკითხა ჩვენმა თანამშრომლებმა და შესაბამისად ჩვენს ანალოგიურ პრინციპს ჩვენს ვახორციელებთ. ზუსტად აი ამ სტანდარტებს გულისხმობს ამ იენას წევრობა, რომელიც წევრის გახდა 112. ბატონო გიორგი, მოგეცრავთ, მაგრამ მაინტერესებს პრობლემებზე რომ ვისაუბროთ. აი თქვათ, არა საკმარისი მანქანები ეგევე სასტრაფო ბრიგადების ან სახანძრო ბრიგადების, ან რა პრობლემების წინაშე დგახართ? რა არის თქვენ ყველაზე აქტუალური ამ წელს?
Тех первый лич мы себе утвердило, рад по онда беуригам утро, да састормети синяше, митора сам сакуре, киде ртхалу тхурвар, сахалише кнели, ахал дам кудре булиари сакартолуши, да упрометат уна дам кудре, упрометат уна мухтас миси брендиреба, да ая камшен тхош бригаде втена кашуре бит витхуро, сасра пошен тхоши ко мартлатсро бригаде бистанкл, мы зам трис перио чихте без зири тада, ти митора акиматепс вирусе бисасети шем тхо бида, акедагадер камудзахебеби. Ари ძალიან მაღალი და ამიტომ ის რაოდენობა ბრიგადების არ იყო ასევე როდესაც დამკვიდდა 112 ამ ხანგრძლივი პერიოდი ჭირდება რომ ზუსტად სრული ესე რომ ვთქვათ მყარი სისტემა ჩამოყალიბდეს და გამომდინარე აქედან იყო დისპეჩერისაც ის სისტემა იყო დასახვეწი აი ამას ხვეწავთ ასევე ვახორციელოთ აი ამ დახვეწას თვითონ ანუ პრიორიტეტების განსაზღვრა მოხდეს ზუსტად სწრაფად სად რომელს რომ რამდენ წუთში უნდა სად შეიძლება დაყონება მოხდეს არის ესეთი ამ სიტუაციის ზუსტად როგორც ცხრა ერთ-ერთის ასევე ევროპის 112-ის სისტემები ამას ეს ყველაფერი დისპეჩერმა უნდა გადაწყვიტოს. რა თქმა უნდა, თვითონ პროგრამამ უნდა გადაწყვიტოს ეს ყველაფერი და ამას პროგრამულად გვინდა რომ დავხვეწოთ. ჩვენ ეხა ვახორციელებთ ამერიკიდან ყავს მოწეული ასეთი ორგანიზაციის ხელმძღვანელი რომელიც აი ამ პრიორიტეტების განსაზღვრის პროგრამას ზუსტად შემოაქვს და ჩვენ გვინდა რომ ეს დამკვიდროს საქართველოში და თვითონ კომპიუტერმა მოახდინოს პრიორიტეტების განსაზღვრა. ეს ყველაზე მიღებული სისტემაა. სწორედ ეგეც ალბათ საკმაოდ ესეთი ცოტა საფრთხილო თემაა, იმიტომ რომ კომპიუტერიზებულია ყველაფერი და აქაც შეიძლება იყოს ერთი პატარა დარღვევა ან პატარა შეცდომა, მთლიანად სისტემა შეიძლება დაიბლოკოს. ამ შემთხვევაში რა ხდება? სისტემას არანაირი პრობლემა არ აქვს, ანუ ეს სისტემა მოქმედებს და აქცელია, ხო? რაზეც სამხელა რაბაზაზე გას ეს სამხელა. ამ ეს არის პირველი ჩვენი ესე რომ ვთქვა პრიორიტეტი ეს არის და ამ მე მაინტერესებს რეგიონალური კუთხით, ანუ თქვათ თბილისში მდგომარეობა რამდენად განსხვავდება სხვა რეგიონების მდგომარეობისგან და რა პრობლემა რამდენად გაქვთ? თქვათ აი მესტეაში, ზამთარში, როდესაც სოფლიდან შეიძლება მოვიდეს შეტყობინება რაბშო. Ну თუმცა სულ ორი წელი არსებობს და ალბათ ეს გაიზრდება მასშტაბებით. ხო, ეხ რაც შეეხება რეგიონებს, აქ პრობლემა ნამდვილად არის და რეგიონებში ძირითადად არის მოძველებული მანქანების, ექიმების რაოდენობაც არ არის შესაბამისი და აპარატურათ აპარატურათ არ არის ისეთი. თქმა უნდა, თუმცა ეხა და ინერგება ჯანდაც სამინისტროს მიერ, მე რამდენადაც ვიცი, ინერგება ახალი სასრაფო კეთდება საერთოდ და აქედან გამომდინარე რეგიონებშიც აუცილებლად მიექცევა ყურადღება ამ სისტემას. თუმცა ჩვენ დაფარიზონ ამ მთელ საქართველოს მასშტაბით ხებულობ ძარებს და მთელ საქართველოს მასშტაბით ვაგზავნებთ ბრიგადებს. ეს შეიძლება მესტიაში იყოს, შეიძლება ამბროლაუში, არანაირ მნიშვნელობა არ აქვს. აა და ესე ძალიან მაგარია რომ ესე იგი თუ ორმხრივად გათიშული გაქვს მობილური შეიძლება მაინც დარეკო, სიმკარტა თუ არ არის ტელეფონში მაინც შეიძლება დარეკო. ეს არის შესაძლებლობა, როდესაც ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება 112-ზე დაირეკოს. ჩვენ ახლა ასევე მინდა აქვე დავამატო, რომ სხვადასხვა ახალ სერვისებს ვახორციელებთ. ასევე ესეთ იქნება ტურისტებისათვის გათვალისწინებული, ტურიზმის დეპარტამენტთან და საგანგებო სტაციის დეპარტამენტთან ამათთან ერთად ვაკეთებთ ამ სერვისს, რომ შესაბამის ატენტური GPS-ის მოწყობილობით იქნება აღჭურვილი, როდესაც მოგეხსენებათ ხდება ხოლმე ტურისტების დაკარგვა და გზისაბნევა და აი ამ კუთხით რო სწრაფად მოხდეს ჩვენთან შეტყობინების გამოგზავნა რომ დავეხმაროთ ტურისტს აი ამისთვის კეთდება ეს ყველაფერი ზუსტად. ასევე ჩვენ დავნერგეთ ინერგება უფრო სწორად ეხა უახლოეს მომავალში იქნება ევაკუატორების სერვისი რომელიც სწრაფად აი სახანძრო თემასთან დაკავშირებითაც თუნდაც რომ გზა გაუმთავისუფლოს სწრაფად მივიდეს გადაადგილდეს აი ესეთი სიტუაციაც იქნება გამოყენებული ასევე მოქალაქე შეუძლია სხვა ნებისმიერ შემთხვევაში დაგვირეკოს და სწრაფად დავეხმაროთ თუნდაც აი ამ კუთხითაც ანუ ამაზეც ვაკეთებთ გათვლას. ამავე დროს მე ესე მინდა რომ თქვა რომ ჩვენს მიერ ანუ წეღან თქვენ აღნიშნეთ რომ თბილისში არის ყველაზე მეტი მოდინება ზარის რეგიონებთან შედარებით, ამიტომ ამ შემთხვევაში გვაქვს ერთი ცენტრი და გვინდოდა რომ ეს განტვირთვა მომხდარიყო აქთან ამის დაზღვევაც მომხდარიყო ამ ერთი ცენტრის. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ ანალიზი გავაკეთეთ ამ რომ ახალი ცენტრი გაკეთებულიყო და უახლოს მომავალში ესეც გაკეთება მიმდინარეობს უკვე ამ სამუშაოები და შესაბამისად მოხდება აბსოლუტურად ახალი ცენტრის ჩამოყალიბება რომელიც გაყופה მოხდება რეგიონებს და თბილისს შორის არების. ბატონო გიორგი, ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა და მაყურებელთან თუ გეკნებათ რაიმე მიმართოს ხოლმე. მაყურებელთან მე მექნება მე თუ ნებისმიერ შემთხვევაში გქონდა ჩვენი იმედი რომ დაგვირეკონ ჩვენს რაფათ აღმოჩენ დახმარებას
ხოლო ისეთ მოქალაქეებს, რომლებიც რეკავენ არამიზნობრივად და ხშირ შემთხვევაში ცრუ განგაში იწვევენ ხოლმე, თავი არიდონ ესეთ სარებს, იმიტომ რომ ეს იწვევს შეფერხებას და მოგეხსენებათ იმ წუთას, იმ მომენტში, როდესაც ვიღაცის ბედი წყდება, ჩვენ არ უნდა ვითამაშოთ უბრალოდ აი ამით და არ უნდა შევშალოთ ხელი მის დახმარებას. და ალბათ ასევე მძღოლებმა, რომ ცოტა ისწავლონ გზის დათმობა, სასწრაფო თუ სახანდრო მაქანი. ესეც აუცილებლია. ჩვენ ასევე 112-დან ვახორციელებთ გზების მონიტორინგს და ამ შემთხვევაში, როდესაც ხდება ბრიგადის გადაადგილება, ხელს უწყობთ, რომ სწრაფად მოხდეს განთავისუფლება და შესაბამისად მოქალაქეს მიეცეს დახმარება. კეთილი ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ დღეს ისე ყველაზე მეტად არ გვეშინია, იმიტომ რომ სამაშველო და სახანძრო სამსახური მოკლედ აქვე, რაც არ უნდა მოხდეს დღეს, ჩვენ დაცულები ვართ, დარეკვას არ გჭირდება. დიდი მადლობა თქვენ. 112 მოკლედ გავიმეოროთ ეს ნომერი, როდესაც ნებისმიერი საჭიროების შემთხვევაში, რომელიც სწორედ 112-ის კომპეტენციაში შედის, კონდეთ მათი იმედი და დაარეკეთ, ჯუბი სამაშველო ჯგუფთან ერთად შემოგიერთებით უკვე.